ამ ჯობოთეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 2. ამიტომ როგორც თულში უკვე დავიწყებთ მუშაობას JavaScript-ის კოდზე. მაგრამ პირველ რიგში შეგმეთ papka desktop-ზე. შემდეგ ამაშივე შევქნათ papka როგორც web design-ის შექმნის დროს. ყოველ შემთხვევაში შევქნათ CSS papka. მეორე იქნება სურათები, დროები არ დაგჭირდება. შემდეგი papka იქნება JS, ანუ JavaScript-ი. Ve şimdi çekelim text dokumenti. Daha da bakarız index.html. Tu çertilsiz ki format sargı çoğunluk çekizilet VF'şi kadar huyduk da konuşunut file name extensions. Rats gamma uçans file's format da mi işe sol çekizilet. Şimdi tarzımın ditro gavuk durayım et text editori. Ne bismi eriz gamma uğrenema çekizilet. Magram ve gamma uğrenep notepad++. Radan ama zogat esi saçir var aris. Çoğurla bir notepad is gamma uğrenema çekizilet. Magram bevrat tool ikhtema imaş muşa oba. Yuba da. Şimdi çam uçaret html kodi. Alba zogu geçiyordu ne batam iske geteba. Çekizilet ubra daha kopiyoruz rastik ağa geteb. Უკვე რომ მორჩებით ამ კოდის შედგენას, ახლა უკვე აღიხსნით, რომ შეგვიძლია JavaScript-ი ჩავსვათ ამ კოდში. პირველ რიგში უნდა გაითვალისწინოთ, რომ როდესაც პროგრამული ენას ვიყენებთ, ამ პროგრამულ ენას დაჭირდება კომპაილერი. ხოლო კომპაილერი არის პროგრამა, რომელიც საშუალებას გვაძლევს პროგრამული კოდი გარდაქმნათ პროგრამაში. მაგრამ JavaScript-ს ეს არ ჭირდება, რადგან თითოეულ ბრაუზერში, ნებისმიერ ბრაუზერში რაც გაქვთ, ჩაშენებულია JavaScript-ის კომპაილერი. განახებთ ახლა. Ას გულისხმობ. ორი გზით შეგვიძლია ეს შევამოწმოთ. პირველი პირდაპირ შეგვიძლია აქ ჩავწეროთ, მაგრამ დარწმუნდით რომ აი მე საიზი შეხვალთ, რადგან ისე შეიძლება არ მუშაოს. შემდეგ წერთ პირველ რიგში სიტყვას JavaScript და ორ წერტილს. რაც Chrome-ს ეუბნება, ანუ ბრაუზერს ეუბნება, რომ ჩვენ მუშაობთ JavaScript-ზე, დაგვსურს ამ კოდის დამუშავება, ანუ კომპაილი. შემდეგ ვიწყებთ JavaScript-ის კოდის დაწერას. ყველაზე ადვილი არის alert-ი. Alert. ფრჩხილებს ვხსნით. ფრჩხილებში ვწერთ ფრჩხალებს. ხოლო ფრჩხალებს შორის რა ტექსტსაც ჩავწერთ, ის უკვე უნდა გამოიტანოს ფანჯარაში. ეს შეიძლება იყოს hello world. და რა თქმა უნდა ხუროთ წერტილ ბზებით. ვაჭერთ enter-ს და ვრცხილოთ გამოიტანა ფანჯარა ტექსტით hello world. შეგვიძლია კიდევ წავალთ შემდეგი კოდი, ან უკეთეს მეორე მეთოდსაც განახებთ. შეგვიძლია გავხსნათ ინსპექტი. ჩავგადავიდეთ კონსოლში. კონსოლში ეს აუწერ ზემოთ და კონსოლში ვწერთ. შეგვიძლია იგივე ჩავწეროთ, მაგრამ სხვა კოდს დავწერ, რადგან უკვე გავწერეთ. Document. Вот. Right. გავხსნათ ისო. ფრჩხილები, ფრჩხილები, ფრჩხალები. აქაც ვწერთ ნებისმიერ ტექსტს. ხურავთ. და ინტერეს დაჭერის შემდეგ გვიჩვენებს რა კოდი დავწერეთ. რა თქმა უნდა, ჯობია ტელეფონი არ იყოს. Smartphone და კომპიუტერით მოსკნათ. ინტერე. და გვცხედავთ. ესე გამოიტანა. ანუ ეს მხოლოდ შეგვიძლია გავაკეთოთ იმ დროს, როცა რაიმეს გატესტო გვინდა. რა თქმა უნდა, მას არაფერს არ შეინახავს. ამიტომ ახლა განახებთ როგორ გავაკეთოთ ეს ყველაფერი HTML დოკუმენტში. პირველ რიგში წერთ script რომ HTML-ს აიქვას რო კოდირებაზე მუშაობთ და ვხურავთ ამ კოდს. შემდეგ უმჯობესია მეუთხოთ რა ტიპის კოდზე მუშაობთ, ანუ JavaScript-ზე. ანუ წერთ type ფუდრის text JavaScript. შემდეგ ბრაუზერს შეუბნება ეს რო სკრიპტი შეიძლება იყოს ნებისმიერი პროგრამული, ნუ სკრიპტული ენა. და შემდეგ უკვე ტიპს უთითებთ რომ JavaScript-ზე მუშაობთ და ბევრად გაუძლდება ბრაუზერს ამ კოდის აღქმა. შემდეგ შეგვიძლია დავწეროთ alert, იგივე კოდი, რაც პირველ დავწერეთ. აუცილებლად დახურეთ, არასდროს არ გადავიწყეთ. Alert-ში ვწერთ hello world. და ამის შენახვის შემდეგ შეგვიძლია გავხსნათ ეს Chrome-ში და როგორც ხედავთ
ამ მოგდა Hello World და ამის შემდეგ ეს კოდი დამახსოვრებული იქნება HTML ფაილში. ვინაიდან დროთა განმავლობაში ეს JavaScript-ის ფაილი ძალიან გაიზრდება და დიდი რაოდენობის კოდის დაწერა მოგვიწევს, ცალკე ფაილად შევინახოთ. ამისთვის აქ შეგვიძლია მივუწოდოთ source-ი, ანუ რა ადგილას მდებარეობს JavaScript ფაილი. src. შემდეგ HTML ფაილი მდებარეობს index.html-ი. ამ პირდაპირ JavaScript ფაილში. Da JavaScript ჩავაგდებთ GS papkaში. Ანუ წერთ GS დახრილი ხაზი S წერტილი GS. Ანუ მაგალითად script. Და უნდა შევქნათ ახლა GS papkaში script წერტილი GS სახელით JavaScript ფაილი. ამას შევინახავ ჯერ. Გავხსნათ ახალი ფაილი, გადმოვიტან გვერდზე. Აქ ჩავწერ იგივე კოდს, უბრალოდ ამას დავკოპირებ. Da şenakos tuz tabacır kontrol S. Mantıksız saç evin ha. Şöyle GS babgashi. Da davatlar. Script. Zerkeli GS. Magram ayırçet bir olu ve all types. Ola tipis. Paylayan modzeb ne JavaScript'i. All type yapıladığıyla da mutitet GS'i vural poloşi. Da şey nahit. Da esu koyarı koz rovers JavaScript'is paylas. Şöyle S. Zemota hazde gad moitanut. Ან ამათ შორის არაფრის ჩაწერა აღარ მოგვიწევს, უბრალოდ ამას კოდს გამოვიყენებთ როგორც JavaScript-ის დამაკავშირებელს HTML ფაილთან. ისე ვიგივე გავაკეთოთ, დავარეფრეშოთ უბრალოდ F5-ის დაჭერით, ან ამ ღილაკის დაჭერით, უბრალოდ დავარეფრეშებ ბრაუზერი და იგივენაირად ამოვიდა ეს პანჯერა. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ორი ფაილი დაკავშირებულია. ახლა შეგვიძლია JavaScript-ის ფაილზე ვიმუშაოთ და აქ რამ ხელა კოდიც არ უნდა ჩამოწეროთ HTML ფაილს არაფერი არ მოემატება. Alert-ის მაგერ შეგვიძლია ჩავწეროთ document write-ი. დავხუროთ. უბრალოდ რომ გაითვალისწინოთ რა არის ეს. ეს არის JavaScript-ის მეთოდი, JavaScript-ის კოდი. რომ გამოიტანოს ეკრანზე უბრალოდ ტექსტი. და დროთა განმავლობაში აგიხსნით თითოეული რამ რას ნიშნავს. ისევ დავარეფროშოთ და როგორც ხედავთ ტექსტი გამოჩენილია ეკრანზე. უკვე შევქნათ ჩვენი პირველი ასე ვთქვათ პროგრამა ბჭყალებში, დავწერეთ ფუნქციური JavaScript-ის კოდი და მომავალ გაკვეთილებში რა თქმა უნდა უფრო განვავრცობთ ამ ყველაფერს. როგორც ყოველთვის თუ მოგეწონათ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი აუცილებლად და მომავალ შეხვედრამდე.